დედი წლის ქალია, არც მაღალი, არც დაბალი, ორი გრძელი მსხვილი ნაწნავითა, შავდარბითა, აგრეთვე დამწამითა, შავთვალა, ხარტი, დაუდეგარი, ხელსაჭერებს, თაფსიფრის, ღერის და პირმცინარია. ბოია წყნეთელი, დედით მცხეთელი, ლელი სამყოფსა, ვინც ბოქაულს აცრობებს, სამთუმანს მიიღებს. ვინც კვლევს დააჭერინებს და ბოქაულს ცოცხლად მიკვრის, ბოქაული ერთი წლის შემაგირს იძლევა, ნაღდათ იძლევა 100 თუმანსა.
ეს მე ვარ, მაია. ბიჭის ჩუხაში. ამით გადავჭი. ვერც ყორი ასალობა მიცნო და ვერ ჯარჯმა. ბატონირისთვის მოვგალი? კი არ მოვგალი, შემომაკვდა. ხო, შემომაკვდა. პატიოსნებას გადაგებდა ეს არის. შენ არ მოკლავდი, ვიცი მოკლავდი. ძნელია ეს სიარული. ბიჭები ზედაც არ მიყურებენ, გოგოები გამირბიან. ერთხელაც იქნება მეფე ერეკლესთან მივალ. მივალ და ვეთქვი, გინდ მომკალი თქალი ვარ მეთქი. მივალ, განა. ცილა. ერიკა, ერთი წვეთი წყალი ახლა. წყალი. სადაური ხარ ძმობილო? აჭარელი ვარ. რა გვარი სახარ? ფერზაძე ვარ, ჯემალაევია მე. გამიგელო, ვეღარ გაზექით ჩვენი სისხლით. ჩაიწვიდა თორე მამ ნანგრევში ჩაკმარდა. არი მაღა. შევარცვინა შენი კაცობა. უნდა მოსოხარ გაიწვერა. ხავადო. იდიგე. ოქრო მოგეცი. სხვა რაღაცი გაიწვერა ხარ. მაშინ ოქროს დასათვლელად რომ არ მეცალა, კარგად იცოდი. კისა გავხსენა რას ვხედავ. 10 ოქრო ნაკლები მოგიცია. ერთი ტყვე უფასოდ მიყავ. 10 ოქროსთვის ეს მთაგად მოიარე. ჟანდავის კარამდე მოყვებოდი. მე უნამუსო კაცი მეჯავდი. ოკეი. დამშვიდი. ხუთი ოქრო იყოს. 10. 6. 10. 7. 10 მეთქი. ო კარგი. არც შენი სიტყვა იყოს, არც ჩემი. 9. 10 მეთქი შენ. შეკაიდეთ გიჟი თავადიასა. აჩერდიჩო. იქით სიდი უნდალიანებო თქვენ. აკალი მეთქი. ზემოთ ვიღაცა. დევარი იქნება.
Tivana mohavez! შენ სისხლი დავლია ჯონი. ამათ რა უყოძო? ამათა? ხო. ხამში გადავყარო. კარგია. შეჩერდი! შეჩერდი! აქ მოდი! იარაღი კარგად აისხით? მაშა. ავისხი. ამათ რა უყოთ, ა? აქეთ მორეკეთ. აბა, ეგ ნახირი, აქ მორეკეთ. შეგალაპარაკე სუსა მოგაშფოთა შენი. არა, მე ძარი. დილაგი გაჭადო შენი. უკეთ. აბა ეგ ჩეკმა გაიხადე. ეხადე. ხარა, შეგალაპარაკე მე. დახულო შენა. დიდი ფეხი ქონია გაიხოს რა, მაგრამ არა უშავს მათფობს. მე რაღაცა ვიცო. რა ჩეკმებსაც შუიათ, ხმალი. ახლა მე. მიეცი. ხარა. გაიხადე ესენი. არის მართალი. აჯო. ისეთ კისა. შენ ვიღარ ბიჭო. ვინ აღარ და ვინცა ვარ? მე ფერეკლეს ასისტავი ვარ. ასისტავი. მერე ლაშქარი. დევარი სადღა. აი ლაშქარი, აი დევარი. აი დედასა, ვაშკაცი ჩვენა ყოფილხარ. მე ფერეკლეს კაცი რომ არ იყო და ცოტა არ მერიდებოდეს ერთი ჩვენებურად ჩაკოცნით. ეგ მერე. აი და ხუთი. კარგმას, კარგი ხუდი მოუხდება. ძალიან გიხდება ჯო. მე ჩემი ყმის გულს არ დავიხურა. ხარხოსრო, თუ გაჭიქდი. დედა კაცის კაბა შაგაც მე და ჩვარზე გაგაკ. ეს სუცკები შენ ცხენზე გამოაბი. ცხენი სადავყავ ძმო? მაგათი ცხენები თქვენი იქნება. ო შენი ტირი. ჰაი! დაკე რა მარია მამიკა. რაც ხერებია, ხედავ.
აქ მეთქიშე დაღლისი შენა. ეგი შენა. ეგი შენა. აბა ჯემალა, ეგ დაღლისები მაგრა შეყვა თორემა. იგრე ტოკავ სადმე ხიკივი გაგრება, ხო? აი, მაგრა კოჭე. იგრე მო. აი, ზევასი არის ფიქრობდე რომ წაგატიალებ მაგ ქეჩოშია იქნება შენ. დადი კოჭი შენა თვითე. მაუჩა, სად ვიდიოთ, ა? მანუჩა, სამივდივარ ჯო. არ ვიცი. კითხა ჯო. მაო, ბიჭები კითხულობენ, საით მიყვარდო მეფის ასისტავს, ა? მე ფერეგლესთან. მეფერე? ქარლაპია. მეფერე ჯო. მეფერე. ამბობენ, მეფე მუდმივ ლაშქარს აგროვებს. იქნებ გვიწყალობოს და გვამსახუროს საის ლაშქარში, ხა? ულახერხი. შხენებზე. შენ თვითონ ვინ აბძანდებ? ამბიც რა უპასუხო. მეფე ვარ, მეფე. მეფე? არასტყვი? იქნება ვწდები, მაგრამ არა ვტყვი. ჯო, მეფეია. დაიჭუხე. ვარზე გაკრული ქართველი კაცი, მამარბიელი. ვისთვის, ვინი თავა? დიდო მეფე, შენი სახელით ჩავიდინე ესთან. ვისთვის მოეკეც ეგრე სასტიკად? ეს ვერაგი, შენი სამეფო შვილებს გროშებზე დიდა ხისას იზემ. სწორია. მართალცა მოps ეს ბიჭი. მა, ჩემი. ეკლესიამ შეაჩვენოს წუწკი თავადი. მამარბიელი წაიყვანეთ. თადარიქს მიეცით. ვეტყופილების თავისუფლება მიბრძანები. ამიერიდან თქვენი ბატონის სამშობლოა. თქვენ კერას დაუბრუნდით. მეფე, შინ დედაკაცები დაბრუნდებიან, ხოლო ვისაც მკლავში ძალა გვერდჩის და მტრის ბოღმა გვახჩობს. შენს ლაშქარში გვამსახურე, მეფე. გამსახურე მეფე. არწივის თებს გამოვისხავთ ქვეყნის ლაშქარში. მართლა, შენი სახელი? მე. უთხარი. მათებიც მეძახი. მათებიჭი. ბიჭი კი არა, კაცი შენაყოფილ ხარ და კუდით შენაკხურები. მათებიც ლურჯა ცხენი და მსუბუქი ხმალი. ჩემგან საჩუქრად მიბრძანებია. ცოცხლავდეს მეფე. მათებიჭო. ამაღამ ნადიმზე მეწვი. გიგურა ჯერა უთხარი, გიგურა ჯო. მათებიძე უთხარი. არ
კარგი ვაჟკაცია, მაინც როგორ ვაჟკაცია. სანგალა და გოგო. შენებზე მე. გოგო, ხორტილი მაინც აღარ გამომაპაროს და საფოტილებო. გოგო, კინდადი ჩქარა. ერთი უღურე დედაკაცები რაებს ბედავ. იქნებ გინდათ მეფის ლაშქარში ჩაგწევ. დადი, სოფელს შეატყობინეთ, ბიჭები გამოხსნილია კახის ლაშქარში ირიცხებიან თუ. აბა! კარგად იყავით, გენაცვლად. ბაბოებო! ყველა თუ კარგი ბერი კაიცი არ მოგდება, რომ სოფელში ცოცხალი აღარ დამოიწყო, გაიგე? ამპული ზარბაზანი უნდა მეყიდა, მაგრამ ზარბაზაზა კარგი ბიჭების ყოლა არ აიჯდა. აჰა. დაიჭი. აში. მე და იმას ისეთ ეგ წაიყვან. აბა, ხმა ჩაიკმინდეთ თორემ. გოგებო. გათხოვდი. სამშობლოს კარგი ბიჭები დავზარდ. გოგებო. აი თარო, მეფემ ზალა ეგ ბიჭები აბანოში წაასკიდო. ისეულო, აბანოში. აფიჩო, ამზანებია აბანოში. ჰავლიდარო, მათების მეფის ვაკისებ წადი და ხოლოს, კარგად გამოასწრო, აბანოში. კეთობა პირველად აყარ აბანოში, ქოშებზე დგომაც არის, გაიხადე. აბაჯო, მოდი. დავზები. აბაჯო, მოდი, გაიხადე მიგეშინე, მოდი. ეხლავე, მოვდივა. ვაი! რა იყო, ბიჭო, რა მოგივიდა? ბრემა. ნუ გეშინია, წელი შედი, მალა მოიწე. გაიხადე. აფებიჭი რომ მე რა იყო, ვაი! ნაბრძანებია. აფებიჭმა მეფის საბანოში ბაოსო. მე ამოდი. ორი მათებიჭო. მეფის საბანო. იმის ალობა. დიდი წყალობა. მადლობ, მათებიჭო. Ay hadi. Asiyem pita mani. Tobi şirkide mani. Davdeki. Ha? İşe tagizelo. Rogur.
მეფესა ვიზელდი. სიმართლე რომ თქვა, ფეხებზე კოჟრები და კოჟოჟინები გამიჩნდა. აი აქ ზურგში აბედისავით გამომივიდა. აგურით უნდა გავიხეხო. აგური? ო, ეგრე მიჩეული ვარ. მე მუდამ აგურით ვიხეხები ხოლმე. აგურით რომ მაგრად გავიხეხები, ერთ წელიწადს მყოფს. აგური. ეს სადაური აგურია. ეს რომ ჩაქარკინული ჩაგაბნება ხელში. მე იცი როგორი აგური მინდა, აი. დიდი, ნამდვილი. ვაიცა. მოდი. იცი როგორი მინდა იყოს. აი, თელი, თანაც ნასვრეტებია. აქედან რომ გახედა, იქიდან სინათლე უნდა გამოჭროს. მე რომ გაუჭრე, შენ უნდა დაგინახო. შენ რომ გაუჭრე, მე უნდა მხედა. 6 ნასვრეტი უნდა გქონდეს. ნასვრეტის თავზე შარი წერტილი. დაცო, ასეთი აგურით ჩემ დღეში მე არ მინახავს. აგური რა ყოფილა? შენ რომ მოინდომო, შიტის რძესაც გააჩენ. საოლ, კიდარო. დადი, ნახევარი ქალაქის მოვლა არ გიკავშირდება. 6 ნასვრეტი უნდა გქონდეს. შავი წერტილები, არ დაგავიწყდეს. გახვიდელი აგური. დადი. იქნება. სიამათე, რა კარგი იყო რა თელწყალი. რა კარგი ყოფილა, აბანო, არ მოვიდა და. ახალი დასასველი, შემდგომი სიამათე რა კარგია. დადი. დავიდე. ჩესტიმან. ო, დაიდი ბალამი ჩესტიმან. ო, დაიდი ჩესტიმან. ჩავენდა მე როგორ აჭამ. როგორ. მეფის ნადიმზე რამდენი კაცცა იმდენი ზახი იჭმე. ნიორხაფი. მერე თაფლიანი ქადა. შაქარყინული. სეფის გვერები და კიდევ შაქარყინული. ნიორხაფი. ნიორხაფი ბოლოს. აი საჭო, გაწყარაგული. შოთის პურებს. აი ამის სიმაღლეზე აგებე რა სიმაღლეზე. აცებია ამა. მერე და როგორ. ვინოცა უზაურებით ასვამი. იბორჩხალები დაწიგდებიან ხოლმე. ოდა მაშინ ეფესთან ახლოს მიდი და უთხარი და მიდი. ეფეს უთხარი. ბატონები ამბობენ, ბატონისა და მეფობა კი ერეგლებს. ისიც უთხარი. რაც რომ მუდმივ ლაშქარში ახალ კანონით და ხალხის შეგროვება დაიწყეს, ბატონებმა ყნების გაყიდას უხსირეს. მაშინ რომ გითხარ ჯო? დაიბილე ხოდასაც ბატონ გერცინე დარიგინება. სეპუ. უთხარი ბატონ. კიდიან და. კიდიან ხო ჯო? ყველაფერი. ეს არა ზაღლა ჯო? მიდი ხო. მათებიჯო. მათე. იმდენი ჯამე და სი. მე ავადებზე დაგები არა ყოფილა ოდო. სიამათე, შაქარყინულის თვალში დაჭიმეს ჩაი. აბა შეგიძლიათ არ დაგავიწყე ჯო? მათე.
ამარ მეფე გახლა. იმაღლს განზე ვინ აჯდეთ? მეფე. მეფე ბატონო, ყველა გატყუებს. სამი ლახროდან სასუმადამდე ყველა გატყუებს. მე კი არა ვტყვი. ამ ჯოხაში რომ იყურებ, ვინა გონი ვარ, ბიჭი? კალი ვარ. მოიცა ყველაფერს კი ამბობ. ჯაბუკო, დარბაზში იარაღით შესვლა არ შეიძლება. ქვემოთ დატოვე. ახლად. ჰერეკლეს სარდალი მიაბიჯებს. ვინ არის სარდალი? შენ, ვინა თქვა? მეფე, ტყუილია. შენ რომ წვერულა შემოგეწვერება, ერეკლე მუდმივ ლაშქრის სარდლად დაგნიშნა. ლაშქარს როგორ გაშექმნის? ხმებს რომ უმალავთ? ვინ მალავს? წუთკი დავადები. აი, თქვენ, ყველანი. რავსადავ, გაბიჭე. აქედან მოშორე, გაეცრიე! მეფე უნდა ვნახო. ხმალი. ხანჯალი! ეი, დარაჯნო! დარაჯნო! კარი გამიღეთ! სასახლეში ხმალ ხანჯალი დამრჩა. გადაწაიღებ. შეუხერო შენა. უბრალო ხომ არ გონია? მეფე მაჩუკა. კარი გამიღეთ! ეი! ხმალ ხანჯალი. მოგეუბნებოდი, აი ჩემი ხმალი. ერეკლეს ნაჩუქარია. პაპაჩემ, სწორედ შენაირი ულაშები ჰქონდა. ეს ლაპარაკობ დაუჩქარე. შეხედე რა გოგო. მათე ბიჭო, საჭახვალ, მათე ბიჭო, მათე ბიჭო. ეს
იცი რა ყოწრიალა გამარტია. მათე ვიჯი. აქ საიდან გაცივი? ზემოდან. ზემოდან? აიმნიდან. ნადიმზე რატომ არ იყავ? კარში გამაგდეს. რათა ბიჭო? მეფეს წუწკი ბატონები ყმებს უმალავენ მეთქი და ყმებს მიმალავენ? ვინ? ყველანი მეფე სასუბათოდან 3 ნახვამდე ყველანი. მეფე. მიაკარავან. მეფე ბატონო, ნება დამხეთ, მგონი ვიღაც აქ არავინ არის. შეტაკედებენ. მუდმივ ლაშქარში, კაცი რომ იცეთ, კოცვინ მოგცემს. ისი ამბობენ თითქო, ედალოცვილი ქვეყანა, მეფე ერეკლეს თავისთვის უნდოდეს. იმას კი არ ფიქრობენ, რომ ეს ლაშქარი იმათ მამულებს იცავს. გამოიცოლე. რათა? დასვენებულ ხარ, გაცივდეთ. არაფერია, ეგრესი არ შეჩვეული ვარ. არა, მეფე. არა. მეფე. გლეხ კაც რომ მატრახისაგან დაიფარავდი, 10 ჯერ მეტად ეყარებოდი. გიერდგულებდა. კიდევ ამათე ვიჯო. კიდევ. ცოცხი ბატონები, გლეხის ქალებს ნამოსახდი. ერთხელ იმასაც შევესწარ, გლეხის ქალს ევრის ქვეშ სული რომ ამოხდა. ექვსი ტყვებია. საქმით არ ასჩანს უყურე. როგორ არ ასჩანს მეფე, რო გიმალავენ. შენ აგრე გონია? მაშ. მათე ვიჯო. შენ რო მეფეია. მეფე. ო, მეფე. პირველად რას მოიმოქმედებთ? პირველად? თავგასულ ბატონებს. თავებს დავაყრევინებდი, ასე. ძირში. ძირში. აშ, მეფს მიმალავენ. უნიულ ლაშქარში მემარს მაკლებენ. ასია მათე ბიჭო. დიახ, მეფე. შენი რაზმით სოფლები ჩამოიარე. რასაც ამბობ, კარგად გასინჯი. ისე გავსინჯა. კაცებს კი არა, შიტებსაც დაუთხრე. არავის უთხრა რომ ჩემთან იყო. აბერასი. გზა დამილოცნი. შვიდობით მეფე. აქედან როგორ გახო? როგორც მოვედი. აივნით. რა იყო მათე ბიჭო? ეს შაქარყინული. შაქარყინული? შაქარყინულია ეს არის. რამდენი ძგენებოს იმდენია? ის. ის. ო. კიდე. კიდე. ბიჭო. ბარემ ამით წაგეო. სანამ ეს სოფლებში ჩამოვივლი, შენამ ზარდაშას კიდევ გავწერ. შვიდობით. დიდო მეფეო. რა მათე ბიჭო? აბა ბოლომდე თქვი რაც სათქმელი დაგჭა. მეფე ბატონო, რა სიტყვოდი რომ თქვენს ლაშქარში
ქალები, დედაკაცებიც რომ ჩაწერილი. ბიჭო, იქნებ სატრფო ყავს, ა? სატრფო სადამ ყავს. ერთი უთვისდამო ბიჭი ვარ. რა ვიცი, თქვიდია რა. არა მათე ბიჭო. ქალებმა სამშობლოს კაი ვაჟკაცები გამოუსართო, შენის თანავაჟკაცები. ჩვენ ქვეყანას ხალხის სიმცირეს დანჯავს ბიჭო. მეც ეგრე ვფიქრობდი დიდო მეფე. მაგრამ ნეკრობად. თქვი, ნუ გერიდება. მე გეტყვი. აი ჯერ სოფლებს შემოვილი, რომ დავბრუნდები. აუცილებლად გეტყვი. შვიდობით. სადავყარი. შენ მეგობრებს დაურიგე. ამათა. შენდა. რა ქვია, ბიჭო? თანდილა. ჩვენთან წამოხვა. მაგოდენა ის სად გაიზარდე, ა? აქა სოფელში. რაც გაჭმედნენ. Забудь. მოდი ხალხო. რამდენად გაყიდი? სამასტუმნათა. მაიტა ფული. რათა? აიტა. რაც მერჩი. ეს ფული ჩემ ბიჭებს გამოადგება. ას ვერ წამართმე. სულსაც ამოგართმევ. მოურავ. ხმავაშკაცი რამდენი ყავს? 40. 40. მამას აღლისო. აბა ერთი შენს თქვი სიმართლე. 40-მდე იქნება. ჩამოახჩი. აი ვაიმე. ათე ჯამბობე.
ერთადაც თქვით. აბა ხელი მოაწერე. რომ 80 კაცი დამალული ყავს. 80 კაცი დამალული მყავს. ხელი მოაწერე. 80 კაცი სად მოიძებნება? ნახევარი ხეიბარია. ხალხო! თქვენი ბატონი ამბობს 80 კაცი სად მოიძებნება? ნახევარი ხეიბარიაო. თუ ეგრე ასვით, ნუ შეგწყვება. ალთა ვარ, შენი წირიმე, ალთა. აშ მოდიხართ მეფის ლაშქრობი. ისეთ ხარებია რაღაც, ბატონი საჭიროებიდან გამოიყო. კანონში ეგრე წერია. შენეი! ამ ბიჭების ხოხებს კარგად მიმიხედე, თორემ ჩამოგივლიდები დედას ტიტულე. სამი ნახვროში! მაგას რაღა აჯობებს? ბიჭებო, რას გაშტერებული ხარ? ცოტა აქ ფრივი და გაჭირებული მივეხმარო. მამითადია. აბა! მომყევი! მათე ბიჭო, მე შენთან დავხერ. შენ გაიზარდე დიდი. მაიტა შილო შენ, ჰა? აბა, ჰე! მაია, შედა? მაია. ხო, მაია. მაია. შენი სახელი ბიჭო? მე მათებიც მეძახია. გოგებო! შენ მომხედე, თქვენ კი დაგიდგეთ თვალები, გოგებო! აბა ბიჭო, დარჩისეთან მახსნათ. განარდა ვრჩევოდი, მაგრამ ბიჭები რა სიტყვიან, მარტო ყომარ ვიფურმარილოს. ენა დაჭიდა. აჯობია. მათე ბიჭო,
ახსარი ქჩება საით გარბი ხარბიჯო უთასმენა ნუ დაიგე დაწყება ხე რა მოგივიდა და ბაბებო თქვენი ხდინი კი არისო თქვენი ბაბებო ბენჯები გასარი დამაცადე მეფლებს შეისა ატო ესაც 50 აიყვანეთ აიყვანე მია რამდენია ბაქიდა 3 53 რა დროს ვარ ჯო მორიგე აგია ხო გასტარა განდაგანა არ შემარცხინო ჯო შეგენაცვალე იგი ჯოგით რა ჯეცხანი აფერკი წვევია სხვანია 66 67 28 მოდი ახლა 79 იგი ძმიანი ეს რა ჯო არმაზანია ეს ვისია ჯო აკონის საკუთრება ჯერიკო და ფული ვაცი ერე წართმევა დაუპირეს მერე ისევ ფული და ბონოს დავართვით დაკე ოჩა ერა მოდიო გამოდოლა ხმა ექნება იგი თვითონ დაგაცო იებაცო დარბაზნის გასროლა გვასწავლე ვინიცი შეგვასწავლე რა ძია გვასწავლე უკვე გამზადა ეხლა ნახე ეს რა მოგიწარდენი ხმა აქვე Mamma merena.
გოგო შენი არ მომეკარო თორემ ძას შემო. დედაო, ძალიან მიმძიმს, ძალიან. შენ ძღალი ხარ. ბიჭის ჩუხაში. გაძლებ, მიპასუხე, გაძლებ. გაძლებ, მიპასუხე, გაძლებ. მიპასუხე, გაძლებ. მაგრამ მაინც არ მეშინია. ბიჭებო, მათ ეს ხო მარტო ხედიალი უყარს. განა პირველად არ რომ გავგებნა. აი ეხლაც ეგრე იქნება. ბიჭებო! ხანდილა ჯო! ბიჭებო! გუში შეღამებისას ქალაქიდან ამილახვარი ჩამოსულა 3-20 კაცის ნახლებით. აი თვითონ სოფელში. ამილახვარმა თუ ხელს შეიგდო მათების მოხდა. ხო. ვერ გაბედავს. გაბედავს, პედერი წაგლია. რა ვქნა ჯო? უნდა გავიგოთ მათე მარცხა იქარი თუ არა. ამილახვარი ჩიკეჩიკის ჩამდება რა საბარაკო. და მაშინ რა ვქნა? ამილახურის ციხე შეუსავდეთ. ვინმე გამოდა სიმართლეს ვათმევინოთ. დიდე შენ ამილახვარის გას ხელს შეიგდებდე მათების მოკლავენ. ჯო სანადი იყო დასე. გამარჯობა თოსტატებო. აგიმარჯო. სამჭედლოსთან ვარჯილო. ო, პაპა. ებრო! ეჭუკები მომაშორიანებიან ლამისარი ფონეში ჩამიწვიდე. გურებს სამიტა და დავრუნდე. ახა პურს მაწყობდნენ არა. საიდან მიხდი, პაპა? ბრმა სინათლე აკლია შულო თორემა ნოსვა და სმენა ჭარბათაცა. შიო! შიო! გამარჯობა ხალხო. შილო სადმე ჩაიმუხლო თორემ დავიღალე. აი აქ ჩამოვჯდეთ, პაპა. აბასადა. მოდი, მოდი, პაპა. გალო, კიდე ვიდარ ჩატა თაღები. აი ესეთი ქონება იქნება და მორჩა. აჰა. აჯუდი. გონია ხახა ძუძუხეთი ტრიალებს. აი დედასას ადახაბაკები. პაპა, დაუკრა. დაუკრა. Yeah.
შეგებები ნეტავი მასწავლე შენი ლამაზი ენა ნუ ხარ გაუბედავი შაქარყინული გემრიელი იყო. რა შაქარყინულს აბრძანე? მეფემ რომ მოგართვა. გემრიელი იყო. მეფე, თვალითაც არ მინახავს. სიმართლე ლაპარაკე შეკაჩაღო. ყაჩაღები, თქვენში მოიკითხე. იმას რამდენი კაცი დათვალე აუღწერავი. სად? ჩემ საბატონოში. 300. ჩემთან? ჩემთან 200. შენ ცუდად დაგითვლია 500 კაცი გადავმალე 500 200 შენზე მეფის ფირმანი გათხრეთ ჩქარა აქეთ მობძაინთ. მობძაინთ. იდო ბატონო. შეუძლოთ არ დრო აღარ ითმენს. ბატონო მეფის ფირმანი მოგართვის. დიდო თავადო ინებეთ მე ფირმანი. ომი დაიწყო. ომი? ნაბრძან. ათასი კაცის მე 1500 გამოიყვან თქვენი ერთგულება ერთ ეკლესია მეფა მეფე რას ფიქრობს იგი მოქმედებს მოწინავე ლაშქარი ბრძოლის სველს გაარჟურა მაგრამ ვაი რომ ომის ბედი ცუდად ტრიალებს რაო
ლაშქარს დაშორებული მეზარბაზნეთა გუნდი მტრის მზვერებმა ხეობაში ამოსწვიტეს. 4 მეზარბაზნეღა დაგვრჩა. დანარჩენი ხეიბარია. ზოგიც გაწყდა. ერეკლემ რავო. ფანც მიმართა ზარბაზნები ლაშქარს გააყოლა. მტერმა არ იცის, რომ მეზარბაზნეთა გუნდი დახოცილია. შვიდობით იდო თავად. შვიდობით. უბანს მარათავ ისმენთ თავად. გისმენთ თავადო? არც ერთი ხმა მეფის ლაშქარში. მეფე ჩვენივე ყმებით საერისთავებს გაუქმებს. ქერიბაღა, აქ მოდი. ეს არამზადაც გამოგადგება. საწევიდეთ. გირეიხანთან ლაშქარში შეახცეთ. გირეიხანს ჩემს უსტარს გადასცემ. ეტყვით, ერეკლეს ზარბაზნები მტრის გულს საკლავად გაუფედია. მე ზარბაზნები აღარა. შენ გაიხარი ამილახარო. ხმა და მამული ჩვენი იქნება. ერეკლეს სახსასულია. თელ საქართველოს უღმერთო ტყიდია. სად არიან ჩემი ბიჭები? კაციკიდან ათიკას კარებში მივდივარ ძმაო დაიყო ჯო საჯიბოში წახვა კარგი ჯო ბიჭებო, ამილახვარი ქვეყნის მოღალატეა. მტრის ნანახში ხალხი გაგზავნა. ესროლე ქალო, ესროლე! ესროლე!
ხანაში თუ შეაღწიეს მრისხანე ხანი თელ საქართველოს აოხრებ. ვერიგა, მეზარბაზნებს შენ წაუძღვებ. შეგვათვის ადგილი. დარიცვენ. მანუჩა, თანდილა, ჯემალა, გიო, სწრაფად ცხენებზე ერთს გზა უნდა გადაუჭრათ. სიკვდილიან გამარჯვება ჩვენთვის სხვა სიტყვა აღარ არსებობს. რომ გაგიგონია კურდღელმა თქვა, აი, დედას ხუთიეთ იმ ძარღელის ლეკვებს იმათო. გამოჩნდა ჯემალა, გამოჩნდა. ვაცი. აუჩქარო. აგერაჯო. სამიხვა. სამიხვა, კერიმახა. წყალში თვალე მოხრები ჯო, წყალში. ტრის მარჯვენა ფრთამ პირი იბრუნა, სახლში მიდიან. დიდო მეფეო, ტრის მარცხენა ფრთამ პირი იბრუნა. ზარბაზნების სიმრავლემ დააფრთხონტერი არ მოელოდა. შეხედეთ მღერიან კიდეც. Thank you.
რა ამბავია? ქართველებს არა ყავთ. მეზარბაზნენი. ქართველებს მეზარბაზნენი არა ყოლია. ქართველებს მეზარბაზნენი არა ყოლია. იდონეთო, ეგ შემობრუნდა. დასავლეთიდან ვიდევე. მის ღმერთსაგან. მეფე ბატონო! აღმოსავლეთიდანაც ვიდევე. უფრიდან ავთი, აღარ აქვს ჩვენი, ვიდევე. ვინ მოგაშველა? მეზარბაზნე ხავს. აი ჩაიწვიდე! 40 ზარბაზანი ქურდან ძირვარებს. ერეკლეშაშუშია. აი მოხბეთე! ატრიე! შეტევაზე! ჰელი ძალები შეტევაზე! ჯერა დაგუხოთ! ვითომ ტრედი ვარ, დავიხოცენი. როგორ თუ დავიხოცენი? ეგრე უნდა, გაინაბეთ. როცა გეტყვით, ზეცა მოიჭრებით. აბა, დაწეკით. ეთაბურებო, ყველანი დაწეკით. ხომოდიან? მოვიდნენ. დალხაში ვართ. კარგია, ეგრე უნდა, ეგრე. ერთი, ორი, გოგრა, ორი თქვი. მოდიან. ჯერ კარგად მოგუჩნე. ერთი, ორი. ორჯერ მოემზადე? ზათა ვარ. ორი. ესეც სამი. აბა დაწყეთ, ბიჭებო! დიდო მეფე, ის ფერდობიდან მათებიჩის ვაჟკაცები მოედინება. ეს ის ბიჭებია, მათების სოფლებში რომ შეუძლებია. კარგად მოდიან, ოჩახ მათებიჩო. დიდო მეფე, ძველად სიხარს მტერი გარს ერტყმის, ჩვენი ზარბაზნები დადუმდნენ. მათებიც მიხლებ. გამიგონია მათებით სარწივები ხავს. თუ სიმართლეა, იმ ნაცი ხარზე ალყას გაარღვევ. აზნაურობას უმალგიბოძე. აზნაურობა რა თმინდა, დიდო მეფეო? ოღონდა იქ, სოფელში,
დამიბრუნე წინანდელი ჩემი ცხოველი. რა ცხოვრება გქონდა ასე რომ ნატყობს. მებო! ის ნაციხარი დღეს საქართველოა! წინ! მინდა უკავს ძიამად. შენა, ჩემო ბიჭურა, შენა. ძიამად. იო! სად არის შენი სამართალი? მოდი! მათე!
ხო მე ვარ თეთრკაბაში არაჯობებდა გოგოებში როგორ გავიღარებდი რა დამაბრმავე გოგო მიყვარხარ ბიჭო მიყვარხარ გოგო სახელი მაინც მითხარი შენი გოგო სახელი მაია მაია მათე მაია